მოგესალმებით მეგობრებო, გიბრუნდებით მეორე ვიდეოთი ამ არხზე. ეს ვიდეო მიეძღვნება ხვიჩა კვარაცხელიას გამოცდას. ნუ წინა ვიდეოში ხმა ცუდი იყო, მაღალ ხმაზე მქონდა ძალიან აწეული და ჩემი მიკროფონის ხმა არ ისმოდა. ასე რომ გამოვასწორებ ახლა. კვარაცხელია მყავს 113 და ძალიან მაგარია. ერთჯერ მე მყავს აყვანილი. 117-მდე ავიყვანე. ბოლო გაძლიერებაზე არ მაქვს ჯერჯერობით. რომ გავაძლიერო. ძალიან კარგი ძალებით არის. 194 აქვს სისწრაფე, 166 დარტყმა, 190 დრიბლინგი, 144 ჩაწოდება, 127 ფიზიკურობა. სპრინტ სისწრაფე 198 დაფინიშება 191, სწორი დარტყმა 162, დარტყმის სიძლიერე 145, პოზიციიდან დარტყმა 172. ნუ პენალტები 81, ჯარიმის დარტყმა 93, ჩაწოდება 148 მარცხენა ფეხით ალბათ, ან არ ვიცი ზუსტად. ასე რომ აღტომა 118 ძალიან კარგია. ბურთის კონტროლი 197, რეაქცია 166 და ბალანსი 137. ამასობაში თქვენ გამოიწერეთ არხი, მანამ დავიწყებთ თამაშს და დაალაიქეთ ვიდეო და დააკომენტარეთ. როდესაც დავიწყებთ, დაგიბრუნდებით. და გიბრუნდებით მეგობრებო, ატაშიდან სამს ვითამაშებთ ატაშს და ერთს ფეხბურთს ბოლოს. ნახოთ აბა კვარა იწყებს, საინტერესოა როგორ დაარტყამს, ძლიერი გავარტყათ. კვარა ძალიან ცოტაა და კვარაცხელია ისე. კვარაცხელიამ გაუშვა, კაჰნმა მოიგერია. ჩამოკვონი ბურთით. პასი რონალდოზე. მოიგერია კაჰნმა. ნუნო მენდეში ბურთით. ნუნო მენდეში ბურთით. კვარაცხელია ესე ფარავენ, ეშინიათ კვარა მაგარი როა. კვარაცხელია. კვარაცხელიამ გაუშვა, რა ბურთი მომიგერია. კაჰნი ძალიან მაგარ ბურთებს იგებს, 111-იანი კაჰნი ძალიან მაგარია და ისევ ამიღო მეგობრებო. კვარაცხელია ისევ დაარტყმა, კიდევ ერთი სეივი მეგობრებო. და აქ ჯარიმა უკვე. შემდგომ შემთხვევაში თამაშით კვარაცხელია. კვარა დარტყმა, რა კარგად გაიტანა, ვერ მოასწრო კაჰნმა და ძალიან კარგადაც გაიტანა კვარამ. აბა ვნახოთ ჩაბუნკუნი. კვარაზე არ გადის პასი. რონალდო. კვარა დარტყმა, რა კარგი გოლი გაიტანა, კვარა სწრაფად დაარტყა. ჩაბუნკუნი ისევ. კვარაცხელია. დარტყმა, რა გოლი კვარაცხელია! ხვიჩა კვარაცხელია, რა დარტყმა გაუშვა. კვარა გაუშვა! ამას შეიძლება გაეტანა ესეც. პასი რონალდოზე. აქ არ გავიდა ეს პასი, იმიტომ რომ კვარას ელოდებოდა და მინდოდა რომ მიეღო. კარგია, ჩამოყვანე, დაუგოროთ უკან კვარას. კვარა დარტყმა, რა გოლი! 8-4 წავაგეთ, მაგრამ კვარამ გაიტანა გოლები, სამი გოლი გაიტანა წესით. როგორ თუ არ ვცდები, ნახოთ აბა. კვარა, კი. ოთხი გოლი გაიტანა. ოთხივე გოლი კვარამ გაიტანა. ძალიან კარგი გოლი იყო ოთხივე. ნახოთ ეხლა შემდეგი ატაჩი ვითამაშოთ. ორი ქულა მაქვს, 10 ქულაზე ვერ ავედი, ძნელია. მაგარ გუნდებს გახვედრებენ. 10 ქულაზე 10,000 ოქროა და კარგი იქნებოდა, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ავდივარ. იმედი მაქვს მალე ავალ. დავიწყოთ შემდეგი მატჩი. კვარაცხელია, კარგად თამაშობს უკვე, მე მეწონა ძალიან. ეს ამას ჩვენზე ერთით ნაკლები, ორით ნაკლები გუნდი იქნება წესით. რომა ყავს. ამასობაში თქვენ დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, ასევე დააკომენტარეთ. ნახოთ აბა, კვარაცხელია იწყებს, რა თქმა უნდა, ძალიან შორია, მაგრამ ნახოთ კვარა შეიძლება გაიტანოს კვარა. გაუშვა, გაიტანა! საიდან გაიტანა გოლი? ოჩა კვარა ისე კიდევ ერთი გოლი. კარგი ხარ კვარა, რონალდო. პასი კვარაზე დარტყმა, კიდევ ერთი გოლი. კვარა ძალიან მაგრად თამაშობს. ეტ გავიმატაო ცოტა. კვარა ისევ გაუშვა, კიდევ ერთი გოლი. რა გოლებს იტანს კვარაცხელია. კვარა ისევ. კვარა, მიდი და ეს მოხვდა. კვარაცხელია. გაუშვა, შევალიე მომიგერია. სოკრატესი. კვარაძე პასი, დარტყმა, გაიტანა კვარაცხელიამ. ძალიან კარგად გაიტანა. კვარაცხელია ისევ. კარგია კვარა. კვარა კარგია. კარგია კვარა გაუშვა, მოიგერია მეკარემ. კვარაცხელია ისევ. დარტყმა გაიტანა კვარაცხელია, მეექვსე გოლი გაიტანა უკვე. კვარაცხელია, აბა შორიდან დავარტყათ. ერთი გაიტანა, კიდევ ერთი შორიდან გოლი გაიტანა. კვარა ისევ, კიდევ ერთი შორიდან დავარტყა. დარტყმა კიდევ ერთი გოლი გაიტანა. ჩაბუნკუნი. კვარა, დარტყმა მეცხრე გოლი გაიტანა უკვე. ცხრამე გოლი კვარამ გაიტანა. კვარას გავშვება ისევ. არ იყო ძალიან ძლიერი დარტყმა, მაგრამ რონალდო კვარა და მეათე გოლი გაიტანა კვარამ. ატაში რამდენი გოლი გაიტანა უკვე. ძალიან კარგად თამაშობს კვარა. აა მოიგერია მეკარემ. ცუდი მეკარე არ იყო, მაგრამ 10 გოლი გაუტანე კვარათი. ძალიან მაგარი იყო, 10 დასრულდა და ფრე დასრულდა, რა მაგარად დასრულდა. ერთი ყველამ კვარა გაიტანა, ყველა კვარა გაიტანა. 10 გოლი კვარამ გაიტანა. არ ვიცი, ძალიან მე მეწონა. ძალიან მაგრად თამაშობს. ატაკაში მე მგონი ყველაზე მაგარი ფეხბურთელი ეს არის და საერთოდ კარგი ქარდი დაამზადეს საკმაოდ. რომ ნახე კვარას ქარდი გამოდის მეთქი, მაგრა გამიხარდა, იმიტომ რომ ბევრი ფაზლი მოქონდა. ასევე შემდეგ ვიდეოში ახალი ვიდეოს საინტერესო ვიდეო დაიდება. ახალ ფეხბურთელს ავიყვანთ და გამოვცდით ფაზლით. ჩვენ და კარგი გუნდი ერთით. მილანი. მილანი რეალი. რეალიდან მილანში მოდრიჩი გადავიდა. ესე გული დამწყდა მოდრიჩიდან, ჩემ საყვარელი გუნდია რეალ მადრიდი და გული დამწყდა საერთოდ მოდრიჩი რო გადავიდა რეალიდან მილანში. მაგრამ მილანიც საკმაოდ კარგი გუნდია, უბრალოდ რეალში რო ყოფილიყო კარგი იქნებოდა სასიამოვნო. დავიწყოთ მატჩი. რონალდო იწყებდა და რონალდო კვარაზე პასი კვარამ გაუშვა, გაიტანა, კარგად შეუგორა. როგორი ძლიერიც იყო, შეგორებულს ვერ დავარქმე და აქაც და შეგორებული იმიტომ არ იყო, ძლიერი იყო, მაგრამ დაბალი დარტყმა გაუშვა. კაჰნი ძალიან მაგარი მეკარეა. ძალიან მაგარი მეკარეა. დარტყმა გაიტანა, რა გოლი გაიტანა, ყოჩაღ. კვარა, აბა ჯარიმა დარტყმა ნახოთ, ჯარიმის დარტყმა და გაიტანა კვარა. რა კარგად გაუტანა. ისევ კვარა, აბა შორი დარტყმა გაასროლა, გაიტანა კვარა. კვარა ძალიან მაგარი ხარ. ისევ კვარა, კიდევ გაიტანა. კვარა, კვარა. კვარა, აბა ისევ კვარა, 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 კარგი ხარ, კარგი ხარ, კარგი ხარ. აიღო, რა ბურთი მოიგერია. ძალიან მაგარი ბურთი მოიგერია. ამდენი გოლი გაუტანე, აუღებელი ბურთები იყო პრინციპში, მაგრამ აი ესეც აუღებელი იყო. კვარა გაჩერდა და დაარტყა. არა ზუსტი არ მოხდა, ვერ დავნახე კარგად. კვარა გაუშვა, გაიტანა! გაიტანა კვარა. კვარაცხელია ისევ ბურთით. კვარა, კვარა შევიდა, გაუშვა, რა გოლი გაიტანა! კვარა! ნაზარიო რონალდო კვარაზე პასი დარტყმა გაიტანა! რა გოლი! ისევ რონალდო, პასი კვარა. დარტყმა გაიტანა! მიდი მეათეც გაიტანე თუ მაგარი ხარ. მიდი, მიდი, არა უშავს, არა უშავს, 10-9 წავაგეთ ახლა, მაგრამ ყველა გოლი კვარამ გაიტანა, ძალიან მაგარი ქარდია. უნდა ვთქვა, ძალიან მაგარი ქარდია კვარაცხელიას ქარდი. ძალიან მაგარი ქარდი. ერთი ატაშიც ვითამაშოთ და შემდეგ უკვე ფეხბურთი ვითამაშოთ ერთი. გამოიწერეთ აქამდე არხი და დალაიქეთ ვიდეო, დაკომენტარეთ. ნახოთ აბა რა ნახოთ როგორ გავა თამაში ნახოთ. რა იქნება როგორი გუნდია. ო, ეს ჩემზე კაი გუნდია ისევ. ერთით, ალბათ ესეთ. ალბათ ერთით კი. საფრანგეთი. დღეს ერთი სული მაქვს, როდის და მალე როდის რომელი საათია? 3 საათში. 3 საათშია მატჩი. საინტერესოა რა იქნება. ძალიან ცოტა პროცენტები მართალია გვაქვს, მაგრამ შეიძლება ბულგარია დღესაც თურქეთი თამაშობს და საინტერესოა რომ წააგოს, რა ვიცი, საოცრება იქნება თურქეთმა რომ ბულგარეთთან წააგოს. რავი, ამხელ ანგარიშით რომ მოუგებ, წაგება. კვარამ აქ ფეხბურთელს ჩაარტყა ფეხი. კვარა, აი იმას არ ჩაარტყა და გაიტანა კიდე ძალიან კარგად. კვარაცხელია, ჯარიმა, აბა ჯარიმას გაიტანს. წესით გაიტანა კიდეც, რა კარგად უტყამს ჯარიმებს. ძალიან კარგად უტყამს ჯარიმებს. ჩაბუნყუნი, პასი, კვარა! დარტყმა გაიტანა, კვარა არ მაგრა გაიტანა. კვარა ისევ, კვარა, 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 კვარა. შევიდა, გავიდა. დეგეამ რა კაი ბურთი ამიღო. ნეტა რამდენი დეგეა ყავდა? მე მგონი 112-იან დეგეა შეიძლება ყავდა. მე 107-იან დეგეა კი მყავს და რავი, 112-იან დეგეაზე არც ფიქრობ რა ბურთი მოიგერია. კვარა, კარგი გოლი. რა ბურთი ამიღო წეღან. 107-იან დეგეა მყავს მე და ძრავ, ძალიან მაგრა მეკარეობს. 112-იან ძმა შეიძლება, 112-იან შეიძლება აჯობოს. ანუ ნუ დიდად ვერ აჯობებს 112-იან. ეს კარგი ბურთი აიღო და დარტყმა საიდან გაუტანა კვარა მოჭრილი. აბა კვარა. აუშვა და მე კიდევ ერთი ჯარიმა გაიტანა კვარა ძალიან მაგარია. ჩაბუნკუნი. ჩაბუნკუნი, ჩაბუნკუნი, კარგად გახერებს, დახაზა სტადიონი კვარაზე პასი, კვარა აბა რას იზამ დარტყმა! მოიგერიებდა. შორი იყო მოჭრილის დასარტყმელად მაინც. კვარა ამას გაიტანს რა მაგრად გაუტანა ახლა გაუკეთა ძლიერი დარტყმა. კვარა აბა ეს გოლი ძალიან კარგი. კვარამ გაიტანეს ერთმა გაიტანა მე მგონი სხვამ. რაც მთავარია 8 გოლი ცხრავე კვარამ გაიტანა ისევ. კარგი. ერთ თამაშიც ვითამაშოთ, ერთი მატჩიც. ოღონდ ფეხბურთი. ნახეთ აბა. რა ხდება, რა ძალით ხდება. ოპა, ჩვენი სეხნია რეალ მადრიდს ხვდებით. რამდენიანი გუნდი ყავს რა ოვერზე ყავ? 115. აა, მე ჯობი ვარ. ორით ჯობი ვარ ნახევარ დაცვაში და დაცვაშიც ორით ჯობი ვარ. ძალიან კარგია. აბა ვნახოთ რას ვიზამ. ერთით ან ორით ნაკლები გუნდი ეყოლება ალბათ. რა კარგი ეუ 113-იანი ეუსებიო, მე არ მყავს და ამას ყავს, მაგრამ არის არ ყავს, ერთით ნაკლები გუნდი მაინც ყავს. მე მესი მყავს შეცვლაზე და მაგიტომ მყავს. 114-იანი, თორე ისე 115-იანი მეყოლებოდა. ეუსებიო. ეუსებიო კარგია, 113-იანი მე მგონი პირველ ადგილზეა სტრაიკერობაში. აბა ოსიმენი, მოდი შეტევაზე შეტევაზე გადავდით, კვარა კარგად გავიგეთ როგორ თამაშობს. რონალდო ნაზარიო. ჩაბუკული. ბესტი სწრაფად, სწრაფად, რა რა სწრაფად. კვარა! ოპა, სად ჩამიხტა ფეხით? რა მაგარი დაცვა ყოფილა, სად ჩამიხტა ფეხი, კვარა ვერ მოასწრო დარტყმა. კვარა, მიდი, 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 მიდი. არა უშავს, არა უშავს. დავითეთ ზებულს, ავართებთ, ავართებთ. ეუსებიო, აბა, პასი. ოსიმენზე პასი. და გაუშვა მოიგერია დეგეა. ზაბროტა კარგად ითამაშა ისე რომ იმას მოხვდა ბურთი ინიესტა სახიფათო გაგვიტანა გოლი. გაგვიტანა გოლი. არა უშავს. კარგად დაითრია აქ ბურთი და კარგადაც დაარტყა. რონალდო აბა ბესტი ეხლა ჩაბუნკუნი. გადმოვიტანოთ მოდი კვარაზე. პასი აქ გავიდა. კვარაზე პასი. კარგი ხარ კვარა? დარტყმა, კა ნუბელი. რა კარგი ბურთი აიღე, არა და არა, მაღალი ხარ. სოკრატესის გაუშვა. კაც და მაღალი მოვიდა. აქ ახლოს არ მიცემს? აა, გადმოვაგდო და მიყურებ და როგორ მივედი ახლოს და არ გარისკა. მან დავრჩებოდი ცოტა. ეუსებიო სიმენი, არა, არა, სახიფათო პასი, სახიფათო პასი, კომანი, არა, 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 პაჩო, არა, არა. კარგი ხარ დეგეა. დაცვიდან კარგად ითამაშე. პაჩო ძალიან მომწონს, კარგად თამაშობს ხოლმე დაცვაში. კვარა, კვარა სწრაფად აბა. აა, მე გავჩერდი. ჩემი ბრალი არ უნდა გავჩერებულიყავი. ეს კარგი პასი ნუნო მენდეში წავიდა კვარა. კარგი ხარ კვარა, ინიესტა რა სისწრაფით. კარგი ხარ კვარა, კარგად მოbrunდა. გაუშვა და მიბლოკეს კუთხური. კარგი ხარ კვარამ, კუთხური მოიპოვა, დაუბლოკეს. სად არის აბა კვარაზე ჩავაწოდოთ, მოდი. დავიჯაარტყა მე მგონი. მეკარეს. პრაიმ ტაიმი დაასრულა. აღარ გააგრძელა, კიდევ რამე სახიფათო არ შექმნილიყო. კარგით. ჩაბუნკუნი. კვარა. კარგი ხარ, კვარა? კვარა? არა, სად დამართვა რა კარგად მართვენ, კარგი მოკლედ ინიესტა კვარას სისწრაფეზე ჯობნოს არ იცი მიკვირს, იმიტომ რომ 111-იანი ქადია და კვარას ამ ხელა სისწრაფე უწერი. დაბალი როა და პატარა უფრო სიმაღლით, მაგიტო ალბათ. კარგია რონალდო. კვარა ისევ. კარგი ხარ კვარა? კვარა? აუ, რატო წავიდა აქეთ? მე მარჯვნივ უნდა წამოსულიყო აქეთ. რანაირად აწვდის კაცო, რომ ჩაუხეცნე. მიდი, მიდი. აუ, რა საშინელი პასი მიცა სოკრატესმა. ძალიან ცუდად მიცა. აი, აქ რო არ ვიყავი უკვე მიცა. კარგია რონალდო. კვარა, რა დარტყმა გაუშვა კვარამ და მოიგერია მეკარემ. რა კარგი მეკარე ყოფილა, კაი ბურთებს მიღებს ძალიან. აბა კვარაზე ჩავაწოდოთ. აუ, რა ცუდად ჩააწოდა. კვარაზე ჩავაწოდე და სხვაგან ჩააწოდა, კვარაზე მინდოდა. გაიწია კვარა და ვეღარ ჩააწოდა კვარაზე. სოკრატესი ვერ ითამაშა. ევსებიო, არა, გამცდა, პაჩო, კარგი ხარ, პაჩო. არა, სად ამახვია ბურთი და აუღო. არა, კიდე გაგვიტანა ინიესტათი. კი არა გადაახვევს გოლს, რამდენ ხანს მაყურებინებს კაცი. აი ეს კარგად აიღო, მაგრამ აქ ადრე გადახტა, არ მე გადამხტარიყო. კარგი, არა უშავს. ბესტი პასი ჩაბუნგულზე. მოდი გადმოვიტანოთ ფანეზე, არ გადმოიტანა. არ არის კარგი პასი, ძალიან ცუდი პასია. მე მეკარე უნდა გამოვიყვანო აქ. უნდა გამოვიყვანო მეკარე. რა გამოვიდა მეკარე, გამოშტერე და გამოვიდა და არაფერი არ ქნა. კარგით, არა უშავს. კიდე ერთი ფეხბურთიც ვითამაშოთ? მოდი ატაჩი ვითამაშოთ ისე. მეკარემ ძალიან კარგი ბურთები ამიღო მეკარემ. რა უხეშად მეთამაშებიან? არც ინტერნეტი უჭყავს მოწინააღმდეგეს. ზამბროტა. ზამბროტა მთელი გუნდი მარტო დააგდე რა. აქ ვეღარ ქნა. აბა ევსებიო გამოიქცა სწრაფად და დედეამ გადაუგდო. არა უშავს, სამშნელი წავაგეთ, მაგრამ კვარასაც კარგი მომენტები ქონდა, კარგადაც დაარტყა. მოდით ერთი ორი ატაჩით ვითამაშოთ. და დავასრულებ ვიდეოს. ამასობაში თქვენ გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. მე ბევრ ოქროების პაკებსაც დავდებ, გახსნეს პაკ ოპენინგებზე. ექსტრა ტაიმი ხშირად იქნება ყოველ დღე. მალე გლორიოს განახლება იქნება, UFC Mobile-ზე იქნება ლაივი. აი, კარგი, ერთი ორი ატაჩი ვითამაშოთ. შემდეგ ვიდეოს დავდებ პირველ ლაიქზე დავდებ შემდეგ ვიდეოს, ხო არა? პირველ ლაიქზე. კარგი, დავიწყოთ. ო, მე ჯობი ვარ. საინტერესოა. ტოტენჰემი. კარგი, ნახოთ. ნახოთ რა იქნება. რამდენ ხანს სრულდება შესვლა, ხო შევა? კი, შევიდა, რა კარგია. შემადგენლობა მომწონს. კვარა მიყვარს ძალიან ყველა ამ შემთხვევაში ამ შემადგენლობიდან 113-იანი კვარა რომ გამოდიოდა არც მეგონა. ნახოთ აბა. ნახოთ აბა რა სწამს. კვარა, გაუშვა, გაიტანა კიდეც. კარგია, ჩაბუნკუნი აბა. კვარა! კვარა! რა გოლი, გოლასო! კვიჩა კვარაცხელია! რა მაგრად გაიტანა? კვარა, გოლასო! რა გოლი გაიტანა, გოლასო! ნუნო მენდეში, ჩაწოდე, კარგად ჩაწოდე რა. ნაზარიო რონალდოზე არ გავიდა ეს ჩაწოდება, კვარა. კვარა! გოლასო! ხვიჩა კვარაცხელია! კვარაცხელია! ჩაბუნე, ჩამუკუნე, აბა პასი. კვარა! გაუტანა! რა უხერხული პოზიციიდან გაუტანა, კარგი ხარ, კვარა. კიდე ეს გოლია. გაუტანა კარები გაუსვე გოლებით. ჩაბუნკუნი. კვარა. დარტყმა გაიტანა კვარამ ისე. ბესტი კვარაზე პასი. ძლიერი არ მინდოდა, მოჭრილი მინდოდა, მაგრამ არა უშავს. კვარამ ეს გაიტანა. მესხრე გოლი უკვე. კვარა მეათეც გაიტანა, მიდი, კარგი ხარ, დარტყმა გაიტანა კიდეც. კარგი ხარ კვარა, ძალიან კარგი ხარ. პასი რონალდო კვარაზე დარტყმა და მე-11 გოლი გაიტანა ატაში. ატა კი მაგრამ მიყვარს ამის თამაში. რაც ვთამაშობ სხვათა შორის, ვთამაშობ. კიდევ ერთი ვითამაშოთ. პირველი, შემდეგი. ეს ბურთები ავიღოთ. რაღაც 100 გავხსნი. დავიწყოთ ჩვენ შეხნიას ხვდებით რეალ მადრიდს. აბა ვნახოთ ჩვენ გჯობია თუ არა. ძალებით. კი, ცოტა გჯობია. ერთით გვაჯობებს. სინამდვილეში ერთით მე მაჯობებს. ვნახოთ აბა რა იქნება მატჩის დროს. განმავლობაში ეს ბოლო ატაშია. კარგი შემადგენლობა ყავს ჯერ იქნება ბოლომდე გაუძლიერებელია, დანარჩენი გასაძლიერებლები ყავს. მილინკოვიჩ-სავიჩი. კარგი მეკარეა, მაგრამ ახლა ამიღო, ძალიან კარგად ავიღე. კვარა. კვარა რა გოლი! კვარა! რა გოლი გაიტანა? კვარა მაგარი ხარ. ჩაბუნკუნი პასი რონალდო. კვარა თავით! რა კარგი იყო კვარა ისე! ოი, რა მაგრა, აი ამას ვამბობ, ძალიან მაგარ ბურთებს იღებს. სულ არ ელოდები, კვარა დარტყმა აიღო. ჩაბუნკუნი. პასი კვარა ოფსაიდი. ოფსაიდი თორე შეიძლება გაიტანა. ჩაბუნკუნი პასი რონალდო კვარა ოფსაიდი. მე რამდენი ოფსაიდი? პასი კვარაზე. კვარა გაუშვა. მოიგერია მილინკოვიჩ-სავიჩმა. კვარა. დაიბლოკა ეს დარტყმა. კვარაცხელია, აბა ვნახოთ. კვარა გაიტანა, კვარა. ძალიან კარგად გაიტანა. აბა ჩაბუნკუნი. პასი რონალდოზე. კვარა! რა გოლი გაიტანა. კვარა. კვარა ძლიერი ეს გოლია. ეს გოლია. რონალდო. ჩაბუნკუნზე პასი, კვარა. ო, კარგად ითამაშა მეკარემ. დასრულდა? ბოლო შანსი, რომ ერთი გოლი, მეცხრე, კიდე მეექვსე გოლი გავიტანო. აიღო. კარგია კვარა, მომეწონა ძალიან, ალბათ მოგეწონა თქვენც, კარგი გამოცდა იყო კვარასი. და ასე დავასრულებ ამ ვიდეოს. შემდეგ ვიდეო და პირველ ლაიქზე დაიდება ხვალ. ვიდეო დაიდება პირველ ლაიქზე. ნახვამდის. გამოვიწერეთ არხი და დააკომენტარეთ ვიდეო. ასევე დაალაიქეთ.